დღეს არც თუ ისე საღარიბელო ამინდი გვაქვს. აჭარა და ქობულეთი და ზღვაზე ყოფნა არ ნიშნავს მხოლოდ პლიაჟზე წოლას. შეგიძლიათ აჭარაში მიმდებარე ტერიტორიაზე რაც არსებობს სანახაობები დაათვალიეროთ. ცოტა ისეთ ამინდებში ზღვაზე გასვლა რო არ შეიძლება და ვერ შეძლებთ და დღეს ჩვენი გაჩერება იქნება მანხუცეთის ჩანჩქერი, ხო მადონა? ნახოთ ჩანჩქერი. მანხუცეთის კარიბჭე. მეც მინდა ასეთი. აქ ხდება შესასვლელში ბაზარი, მიდება სუნარები, ჩაიები, სუნერები, წვენები, თასები, დოქები, ჩანთები, თაფლები, ღვინოები. მოვახცეთ მანხუცეთის ჩანჩქერამდე. მე უკვე ხედავ. მათ ყარა მენაყინეებიც არიან. სუვენირები და ესეთ რაღაც სუნელები და თაფლი, ღვინოები არის აყარა დაყრაზე. აბა რას მოყვები? ხარ ძალიან პატარა აქ ტურისტულად ესე არ იყო განვითარებული, მაგრამ ყველაფერი ბუნებრივად იყო, ანუ მოწყობილი აქ არც ესენი არ იყო. მოკლედ ეხლა ამ წუთას არ მომწონს სიმართლე ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცებს აკეთებენ და ბუნებასთან ერთად თანამედროვეობასაც უწყობენ ფეხს. რაც დროთან დრო ესე ხდება ხოლმე, მაგრამ ადრე მთლიანად ბუნებით იყო აქაურობა მიცული. ყველაფერი შეიცვალა. დიდად ამ წუთას არ მომწონს, მაგრამ დამიჯერეთ ადრე მართლა ძალიან ლამაზი იყო. უახლოვდებით ნელ-ნელა. ნუ იქ მართავს იძახის ესანე, მაგრამ რა ვქნათ ესე ხდება. ნაწილობრივ ტურისტს ესეც იზიდავს მცირე ბაზარი. ნუ ეხლა თუშკაც ამით ვერ გამაკვირვებენ. ხვალ მაქვს მიჩვეული ესეთი ადგილები, თუშეთისკენ რომ მიდიხარ, ლეჩურს გაცდები თუ არა სოფელს, იქვე ხდება 5 კილომეტრში. ესე ხა ჩემთვის დიდი ვერაფერი ვერ არის, ესანესი არ იყოს აი ამის ფონზე. თავისებურად ლამაზია. როდესაც რაღაც კეთდება, ბილიკი, კიბე, რაღაც ობიექტთან მისასვლელი გზა, ლანდშაფტს უნდა შეეფერებოდეს და არ უნდა იყოს უბრალოდ გაკეთებული, რომ აი სუფთად ვიაროთ აი ამ მიზნით. რაღაცა უფრო ბუნებრივით რო იყოს, მოპერკეთებული იყოს, მისასვლელი იყოს, ნუ ესე ხოხვარ ვარ დაგჭირდეს და ტროსები, მაგრამ გაკეთება შეიძლება ბუნებრივი მასალით. მისასვლელი არც თუ ისე დიდი გზაა ეხლა აქედან იქამდე, საიდანაც ამოსასვლელი იწყება. შესაძლებელი იქნებოდა რომ რაღაც ბუნებრივით გაკეთდეს, რომ ლანდშაფტს შეერწყას. აქ ესეთი ლამაზი ჩანჩქერია და მართლა ლამაზია თვითონ ჩანჩქერი, მაგრამ აი აქ გარემო, რასაც ტურისტს ახვედრებენ, დიდი არაფერია. შეიძლება ესეც ხით იყოს გაკეთებული მოაჯირი, უფრო მეტად მიმზიდველს გახდის აქაურობას. ვეთანხმები გესანეს რაღაც დააგვიანებთ კი არა. უბრალოდ უნდა მიხვიდე იქ იმ ადგილზე, დადგე და ყურო ჩანჩქერს თუ გინდა რომ რაღაც აღფრთოვანება გამოიწვიოს ამ ადგილმა. აი ხოლოდ ეს კადრია ლამაზი. არა უშავს ამ მიმართულებით რამეს ვნახავ მაპზე, რამე საინტერესოს და იმას გადავიღებ. აქ ბევრი კადრების გადაღება არ მოხერხდება. აი ამ ხედით შეგვიძლია რამე ლამაზი კადრის გაჭერა. იმ კონკრეტულზე რასაც წერან საუბრობდი, ამიტომ არის აუცილებელი პროფესიონალების ჩარევა, პროფესიონალიზმი. უნდა შეიკრიბოს ადამიანების ჯგუფი ხოლმე, რომელიც რაღაც სფეროში კომპეტენტურია და შესაბამისად მოხდეს გარემოსი და არქიტექტურის ერთმანეთში შერწყმა. ეს ერთგვარ აღფრთოვანებას საკე გამოიწვევს ტურისტისთვის. ტურისტი კიდევ ყველა მისით რომ საქართველოში უფრო და უფრო აქტუალური ხდება ტურიზმი და საჭიროც არის მე ვფიქრობ ეკონომიკისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის. უბრალოდ სწორად უნდა განვითარდეს ეს ყველაფერი. ტურიზმი კიდევ ჯაჭვური თემაა, ხალხი ერთმანეთს ეუბნება ადგილების შესახებ და მე ამ ინფორმაციებით ხდება ამა თუ იმ ადგილის პოპულარიზაცია. რაც მე ხელს უწყობს ადგილების განვითარებას. ამიტომ შესაბამისი ორგანოები უნდა შეეცადონ ისეთი ადგილების განვითარებას
როგორც მაგალითად არის მანხუთების ჩანჩქერი, ისე რომ ერთმა მეორეს გადასცეს ამ ადგილის შესახებ, ვერ დამალოს აღფრთოვანება და ასე უფრო გახდება პოპულარული ეს ადგილი და არა მარტო ეს, ასე რომ ის ლანდშაფტი, რასაც ბუნება გვაძლევს, ბუნებრივს და ის ლანდშაფტი, რასაც ადამიანები ქმნით არსებული ბუნების გარშემო ერთმანეთს უნდა შეესაბამებოდეს, რაც უფრო მეტად პოპულარულს გახდის თუნდაც ამ ადგილს და არა მარტო ამ ადგილს. ამ ადგილს ისეთი იმიჯი აქვს შექმნილი, რომ აქ უნდა იყოს დროთა განმავლობაში ალბათ იქნება კიდევაც რამდენად სწორად არ ვიცი, მაგრამ ამ ადგილში უნდა იყოს შესაბამისი განათება, შესაბამისი ბილიკი, შესაბამისი კიბე და ასე შემდეგ. აქ არსებული მცენარეები გარშემო ხედავთ და ადგილიც არის სრულიად საკმარისია და სრულიად უადგილო იქნება რაღაც მცენარეების დამატება, მით უმეტეს რომ არც ადგილი არ არის ურნები. აწერია იქ რომ ნუ დაანაგვიანებთ ჩვენს სამშობლოს და ურნები არ არის. ორი ურნა დგას, რომელიც რანაირად გამოიყურება ეს მაგაფაკა. აი ამ ურნებზე საუბრო. აქ სადღაც ბოქლომებს აქვს, აი როგორი გასავალი იცი, შეიძლება ბიზნესიც კი დავიწყო, ძალიან მაგარი ბიზნეს იდეა მომივიდა თავში. გაიხსნა. შენ ჩაკეტე. მეც. ჩაფიქრებულია უკვე. ჩაიფიქრე? კი. გადავაგდო? კი. ოსი? არე? კარგა. აი ამ ადგილას შეიძლება მოსუფთავება მაინც. უფრო ვერსკი განათებად შეიძლება. ამაზე უკვე თქვი სასიარულოზე. ეს ერთ-ერთ ეფექტს შექმნის თავარ ადგილამდე მისვლამდევე, რომ იყოს სწორად შერჩეული ბილიკები. ფიქრობ აი ესეთი ადგილები, აი ასეთ შენობებს არ იმსახურებენ, რაღაცა ბუნებრივი მასალით შექმნილი უფრო აჯობებს. რაღაცა მოდერნიზებული შენობები არ უხდება ესეთ ადგილებს. ადრე წლების წინ რო ვიყავი მანხუთში, მე ვთვლი რომ უფრო კლამაზი იყო, იდენტობა ჰქონდა, ხის მაგიდები, იქვე საკალმახე იყო, ბასეინი იყო, კალმახებს იქვე გაჭერინებდნენ, გვიწვავდნენ და ბუნებასთან ახლოს იყო რა, შერწყმული იყო და ეხლა ცოტა დაკარგული აქვს. ან შეიძლებოდა თანამედროვეც ყოფილიყო, მაგრამ უფრო კარგად გაკეთებული და უფრო ლამაზად, ისე რომ აი ხა ნამდვილად აღარ მომეწონა. ჩანჩქერი გადასარევია, მაგრამ გარშემო სიტუაცია არ მომეწონა. როგორც მე მივხვდი, აქაურობა თვით განვითარებული ტურისტული ზონა არის. ანუ სახელმწიფო ჯერ აქამდე არ მოსულა, რომ მოვიდეს, იმედია რომ უფრო კარგი იქნება და უფრო ლამაზიც გამოვიდოდა, რომ ჩაერიოს სახელმწიფო. ნამდვილად უნდა ჩაერიოს, იმიტომ რომ ერთ-ერთი საუკეთესო ღირსშესანიშნავი ადგილია. იდენტობა არ უნდა დაკარგოს, უნდა შეინარჩუნოს იდენტობა, რაც აქ ბუნებას, თვითონ ჩანჩქერს და აქაურ გარემოს. ანუ ყველაფერი უნდა იყოს ერთმანეთთან შერწყმული, რომ არ დაიკარგოს აქაურობის იდენტობა. გზის მეორე მხარეს არის თამარის ხიდი და აქაც უკმაყოფილოა კესანი. რა ეშველებათ არ ვიცი. კესანი თუ უკმაყოფილოა, უნდა დაიხუროს. ერთი, ორი, სამი. სალე. ვენ გაიხარეთ ბიჭებო? ეს არის აჭარისწყლის და ჭოროხის შეერთების ადგილი, რომელიც ერთმანეთში არ ერევა. ამინდი არ გვიწყობს ხელს.
ისეთი ამინდი მოგვივიდა, რომ დღევანდელი სეირნობა ჩაგვეშალა, ჩამოიქცა ქვეყანა, ჩამობნელდა, ჩამოღამდა. რა ვიცი, ერთი ნოე არ მოსულა ჯერ, მაგასაც ველოდებით. მოკლედ გაგვისტუმრა სახლისკენ.